საქართველოს მთავრობის ფორმალური ხელმძღვანელის საპოსტო მისამართზე დღეს ამერიკული არწებისა და კაპიტოლიუმის გამოსახულებიანი გერბით კიდევ ერთი წერილი მოვიდა. ბოლო ხანებში ასეთი წერილები მომრავლდა. Канцелярияში და ალბათ არამარტო იქ შეწუხდნენ, ჯერ ძველ წერილებზე დამაჯერებელი პასუხი ვერ ჩამოგვიყალიბებია და ახლა არ გინდა რამე ახალი მესიჯი მოიფიქრო საზოგადოებისთვის იმის ასახსნელად, რომ ეს წერილები და განცხადებები დიდად ანგარიშგასაწევი არ არის და მისი მნიშვნელობის გაზვიადება მხოლოდ ქართული მედიის და პოლიტიკური თუ სამოქალაქო საზოგადოებების ახირებულობის ბრალია. Უნდა ვთქვათ, რომ კონგრესმენი მარკუენ მალინი მიკერძოებულია, ამერიკული ენერგოკომპანიის ლობისტია და ამიტომაც აქტიურია. Ეგონება თავის სამართლებელის ამგვარად ფორმულირება ოდნავ მაინც დაასუსტებს უკვე მყარა ჩამოყალიბებული ტენდენციის შინაარს და ფორმას, რაზეც დასავლეთის დედაქალაქებიდან და განსაკუთრებით ვაშინგტონიდან გამოხატული ღია თუ ფარული კრიტიკა მეტყველებს. Რაც არ უნდა ლობისტური ინტერესით იყოს ნაკარნახევი კონგრესმენის მიერ ფრონტიერას თემის გააქტიურება, რა ვუყოდ ფაქტებს, რომელიც სხვა განცხადებებიდანაა ნასესხები და დღევანდელი საქართველოს რეალობას ასახავს. Მაგალითად, როგორც კონგრესის წევრი, გწერთ ჩემი შეშფოთების შესახებ საქართველოს დემოკრატიული ღირებულებებისაგან გადახვევისა და ამასთან დაკავშირებული ეკონომიკური კეთილდღეობის გაუარესების გამო. Მე ვუერთდები კონგრესში ჩემი კოლეგების, საქართველოს მეგობართა ჯგუფის თავმჯდომარეების, ადამ კიზინგერისა და გარი კონილის 3 დეკემბრის დათარიღებულ წერილს თქვენ სახელზე, სადაც ხაზგასმულია მათი შეშფოთება საქართველოსი დემოკრატიულ რეფორმებთან დაკავშირებით. Რაში უნდა შევეკამათოთ კონგრესმენს? Რა დემოკრატიული განვითარების პერსპექტივა, რომელიც დაბალანსებული ხელისუფლების დაკომპლექტებასთან და შესაბამისად პროპორციულ არჩევნებთანაა დაკავშირებული, უკვე მაგიდაზე მორთმეული ხალხს თვალსა და ხელს შუა არ ავწაპნეთ, თუ კეთილდღეობის მხრივ გვაქვს რამე სასიკეთო გარღვევა ქვეყანაში, სადაც კვების რაციონში ნახშირწყლების, ძირითადად პურის მოხმარება ორჯერ და მეტჯერ აღემატება ფიზიოლოგიურ აუცილებელ ნორმას და მოსახლეობის დიდ ნაწილში შიმშილთან გათანაბრებულ მდგომარეობაზე მეტყველებს. Თუ წერილის ეს ნაწილია ტყუილი, სადაც ამერიკელი კონგრესმენი საქართველოს მთავრობას ახსენებს, რომ ცოტა ხნის წინ ფეისბუქმა დახურა ქართული ოცნების მართველ პარტიასთან დაკავშირებული ანგარიშები, რომელიც საქართველოში ოპოზიციური ხედვების ჩასახშობად კოორდინირებულ არაავთენტურ ქცევას მიმართავდნენ და ანტიდასავლურ განწყობებს ავითარებდნენ, მათ შორის განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ. Დღევანდელი წერილი შეიძლება განსაკუთრებული ყურადღების ღირსი არც იყოს, რომ არა კონტექსტი და ის ტენდენცია, რომელიც ამერიკის გავლენების ცენტრებში როგორც ჩანს მყარად ჩამოყალიბდა და სხვადასხვა დროს პარალელურ რეჟიმში ოფიციალური განცხადებების, ფარული კომუნიკაციის და კონკრეტული გადაწყვეტილებების ერთობლიობაში გამოიხატება. აქამდე ყველაფერი ქვეყნის ჩრდილოვანი მმართველისთვის მშვიდად მიმდინარეობდა. Მას შემდეგ, რაც ივანიშვილი ხელისუფლებაში მოვიდა, ზრუნვის მთავარი ფოკუსი პირადად მისი და ოჯახის უსაფრთხოებას უკავშირდებოდა. ეგრეთ წოდებული არგაღიზიანებისა და დაბალანსებული პოლიტიკა ძირითადად ამ მოტივით იყო განპირობებული. ყველა გადაწყვეტილება ისე მიიღებოდა, რომ არც ამერიკა განაწყენებულიყო და არც რუსეთი. Მაგრამ დგება მომენტი, როდესაც ამ მსხვილი მოთამაშეების ინტერესები ერთმანეთთან იმდენად წინააღმდეგობაში მოდის, რომ ერთის მომადლიერება აუცილებლად იწვევს მეორეს გაღიზიანებას. Ასეთი აღმოჩნდა ანაკლია და ეს დილემა ივანიშვილმა ჯერჯერობით მაინც რუსეთის სასარგებლოდ გადაჭრა. რადგან ზემოთ გაკეთებულ დაშვებას თუ გავითვალისწინებთ, თუ წამყვანი მოტივი პირადი უსაფრთხოებაა, ამ საქმეში რუსულ პოლონიუმს ეფექტურობაში რომ ბევრი ვერ გაეჯიბრება, ფაქტია. ამერიკელები კი სხვა მეთოდებით მოქმედებენ. მართალია 20 დღის წინ გენერალ ყასემ სოლეიმანისთვის ზევიდან მოვლენილ წერტილოვან რისხვას თუ გავიხსენებთ, მიხვდებით, რომ არც ისინი ეჩენენ განსაკუთრებულ მობიერებას მტრად აღიარებული მოწინააღმდეგის მიმართ, მაგრამ მოკავშირე ქვეყნების ლიდერებს სიფრთხილითა და მეგობრული დაყოვებით ანიშნებენ, რამე თუ არ მოწონთ და შემდეგშიც არაძალადობრივი მეთოდებით ცდილობენ მის ჭკუაზე მოყვანას. ეს წიასულა იმისთვის დაგვჭირდა, რომ კიდევ ერთხელ გავიაზროთ, რა დილემის წინაშეა ქვეყნის მართველი, რომლისთვისაც პირადი უსაფრთხოება ფინანსური ხელშეუხებლობის, შიდა პოლიტიკური სტაბილურობისა და სახელმწიფოს ძალოვანი და მართლმსაჯულების სისტემების კონტროლზეც გადის. აქ კი ამერიკული გავლენები, რომ უფრო დიდი იქნება ვიდრე რუსული, ყველასთვის ნათელია. Მოკლედ, კონგრესმენის დღევანდელი წერილი, რომლის ფორმალური ადრესატი გახარია, სინამდვილეში კიდევ ერთი შეხსენებაა ქვეყნის ერთპიროვნული მართველისთვის, რომ ვაშინგტონს არ ძინავს და ეს ის ქვეყანაა, რომელიც თვალში არ უნდა გეპატარაოს, რაც არ უნდა დიდად გამოიყურებოდეს დათვი, რომლის მუქარების მძევლად ყოფნა გარანტირებული დასასრულია,
და ხოლო მისი ალტერნატივა მხოლოდ არ დანებება, წინსვლა და განვითარება. Რომელ ბრძოლაშიც მოგების მნიშვნელოვანი წინაპირობა ისეთი მოკავშირის გვერდში დგომა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია. Რამდენიმე წამში ვაშინგტონიდან ჩავთავთ ფორმულას ამერიკის ბიუროს ხელმძღვანელს დავით ნიკურაძეს, რის შემდეგაც შემოგთავაზებთ ფრანგული ორგანიზაცია იფსოსის კვლევის შედეგებს ჩვენ ქვეყნისთვის აქტუალურ საკითხებზე და ქართული ოპოზიციის ლიდერებისაგან მოვისმენთ შეფასებებს და მოსაზრებებს მათ გეგმებთან დაკავშირებით. გრიგოლ ვაშაძე, გიგი უგულავა, ნინო ბურჯანაძე, ბადრი ჯაფარიძე იქნებიან ჩემი სტუდიის სტუმრები. დავით ნიკურაძე უკვე კავშირზეა. მიესალმები მას ვაშინგტონში და პირდაპირ კითხვაზე გადავარ დავით. ვინ არის კონგრესმენი მალინი და რატომ გახდა მისთვის აქტუალური საქართველო? Республиканский конгрессмен Малини Америки საკანონმდებლო ორგანოს ქვედა პალატაში წარმოადგენს ოკლაჰომას შტატს. Ის პოლიტიკურ მოღვაწეობამდე იყო ბიზნესმენი და მართავდა მალინის საოჯახო ბიზნესებს. კონგრესმენი ძალიან კარგად იცნობს ამ სფეროს და ორიენტირებულია იმაზე, რომ ამერიკულ ბიზნესებს და ინვესტიციებს არ ყოდეთ ზეწოლა და შევიწროვება საზღვარგარეთ და მათ მიმართ იყოს პატიოსანი და სამართლიანი მიდგომები. პატიოსანი ბიზნეს პრაქტიკის სანქციების აქტი ჯერ კიდევ წინამოწევის კონგრესში შემოიტანა წარმომადგენელმა რასელმა, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ იყო აბსოლუტურად სხვა პოლიტიკური რეალობა, ეს კანონპროექტი არ მისულა განხილვებამდე. შემდეგ უკვე ახალი მოწვევის კონგრესში თავიდან შემოიტანეს ეს კანონპროექტი და თუ კი გავითვალისწინებთ დღევანდელ პოლიტიკურ რეალობას და დემოკრატიის გაუარესებას, მე არ გამოვრიცხავ, რომ ამ კანონპროექტს კონდეს გარკვეული მსვლელობა და ეს იქნება ძალიან ცუდი საქართველოსთვის, რადგანაც ქართულ-ამერიკული ურთიერთობების ისტორიაში ჯერ არ ყოფილა შემთხვევა, რომ შეერთებულ შტატებს მეგობარი ქვეყნისთვის სანქციები დაეწესებინა. ფონი არის ძალიან გამწვავებული მოყოლებული გავრილოვის გამიდან, გაგრძელებული გადამეტებული ძალით აქციის დარბევით, დაპირებული საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდებით და შემდეგ უკვე ფეისბუქის სკანდალით, როგორც უკვე ახსენეთ, რომელსაც ჰქონდა ადგილი საქართველოში და ეს იყო ძალიან ცუდი ფაქტი, როდესაც იყო ორკესტრირებული ანტიამერიკული კამპანია სოციალურ ქსელებში. და შემთხვევითი არ იყო ის ფაქტი, რომ კონგრესმენმა დღეს ახსენა ესეც თავის ღია წერილში და რა თქმა უნდა გასათვალისწინებელი ანაკლიის სპორტის თემაც, მიუხედავად იმისა, რომ იყო არაერთი მოწოდება შეერთებული შტატების მხრიდან, რომ ეს პროექტი უნდა გაგრძელებულიყო და იყო მოწოდება ძალიან მაღალი ტრიბუნებიდან საქართველოსი ანაკლიის სპორტის მშენებლობის საკითხი შეჭდა. მე დარწმუნებული ვარ, შენი კავშირებისა და გავლენის გამოყენებით კონგრესმენის ინტერვიუს უშუალოდ ფორმულას მაყურებელი ამ დღეებში მოისმენს კიდეც, მაგრამ კიდევ ერთი და ბოლო კითხვა ტრამპის იმპიჩმენტის პროცესის ფონზე. რამდენად ყურადსაღები და ანგარიშგასაწევი უნდა იყოს ამ წერილების ადრესატებისთვის კრიტიკული წერილები და გადაწყვეტილებები, რომელიც საქართველოს მთავრობასთან დაკავშირებით ვაშინგტონში ბოლო ხანებში მიიღება და იგზავნება? რა თქმა უნდა, ამას უნდა მიეცეს განსაკუთრებული ყურადღება, გიორგი, გეთანხმებით, რომ შეერთებულ შტატებში აქვს სხვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებიც, თუმცა ტრამპის იმპიჩმენტის პროცედურა ახლა არ დაწყებულა და ჩვენ ვიყავით იმის მოწმეები, რომ იმპიჩმენტის განხილვების პარალელურად მოუწოდებდნენ კონგრესმენები საქართველოს ხელისუფლებას, უშუალოდ კი ქართულ ოცნებას, რომ შეესრულებინა დადებული პირობა ქართველი ხალხის და საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებასთან დაკავშირებით პროპორციულ სისტემაზე გადასვლის შესახებ. სწორედ იმ დღეს, როდესაც კონგრესის ქვედა პალატაში მიმდინარეობდა იმპიჩმენტის განხილვა, კონგრესმენები მოუწოდებდნენ საქართველოს ამის შესახებ. აქ გამომდინარე იმის თქმა, რომ შეერთებულ შტატებში იმპიჩმენტის საკითხებს განიხილავენ და საქართველოსთვის არ ცალიათ, რა თქმა უნდა, იქნება არამართებული. საქართველოს, რომელსაც არ აქვს მსოფლიოში წამყვანი ეკონომიკა, მისი მთავარი ღირსება და ასე ვთქვათ, ადგილი მაგიდასთან არის სწორედ დემოკრატიული ინსტიტუტების პატივისება. როდესაც ქვეყანაში დემოკრატია უარესდება და ჩამოდის სახიფათო ნიშნულზე, ცხადია, ეს არის საფრთხე ამერიკული ბიზნესების და ინვესტიციების მიმართაც. თან უნდა ითქვას, რომ ამერიკული ბიზნეს ინტერესებზე ზეწოლაზე და შევიწროებაზე საუბარი შეერთებულ შტატებში ახლა არ დაუწყიათ და ჩვენ ამ ბიზნესების შევიწროების ფაქტები ადრეც გქონდა. დიდი მადლობა, დავით, ველოდებით შენგან კორესპონდენციებს და სიუჟეტებს, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო არის, საინტერესო ხდება სწორედ იმ კონტექსში, რომ ამერიკიდან წამოსული მესჯების რაოდენობა მატულობს. მე ვაშინგტონს ვემშვიდობები დროებით, რა თქმა უნდა, ფორმულას ტელემაყურებელი ჩვენ ვაშინგტონის ბიუროს მეშვეობით კიდევ უფრო მე დეტალს მოისმენს და ნახავს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და საქართველოში ფრანგულმა სოციოლოგიური კვლევის ორგანიზაცია იფსოსმა გასულ კვირას თბილისის ფარგლებში ჩატარებული კვლევის დროს შემდეგი კითხვა დასვა. მე მინდა, რომ ჩვენ შედეგები ვნახოთ და ამის შემდეგ შეუდგეთ საუბარ ჩვენ სტუმრებთან. თქვენი აზრით, საპარლამენტო არჩევნები საქართველოში ჩატარდება თუ არა თავისუფალ და სამართლიან გარემოში?
გამოკითხულთა 46% დადებითი მოლოდინი აქვს, ხოლო 36% მიაჩნია, რომ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები თავისუფალ და სამართლიან გარემოში არ ჩატარდება. Და კიდევ ერთი საინტერესო კითხვა და მასზე პასუხი. Კიდევ ესე იგი Ipsos-ის მიერ დასმული შეკითხვა იყო შემდეგი. თქვენი აზრით, ოპოზიციონერი ლიდერების მიმართ მიმდინარე გააქტიურებული სასამართლო პროცესები არის პოლიტიკურად მოტივირებული, ობიექტური თუ ნაწილობრივ ორივე? გამოკითხულთა 17 და პლუს 38%, ანუ მთლიანობაში 45% თვლის, რომ ოპოზიციონერი ლიდერების მიმართ წარმოებული სასამართლო პროცესები მთლიანად ან ნაწილობრივ პოლიტიკურად მოტივირებულია. Და გამოკითხულთა მხოლოდ 11% მიაჩნია, რომ ეს გამოძიებები ობიექტურია. შეგახსენებთ, რომ Ipsos-მა ეს კვლევა გასულ კვირას ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთით ჩაატარა თბილისში. მივესალმები ჩვენ სტუმარს, ბატონ გრიგოლ. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. გიოსტუდიაში. დღესასწაულს და თქვენს და ტელემაყურებელსაც მინდა მიულოცო. თქვენ საგარეო საქმეთა მინისტრი იყავით, უზარმაზარი გამოცდილება დაგიგროვდათ, როგორც კულუარებში, ასევე საჯარო სივრცეში მოლაპარაკებების წარმოების შედეგების მიღწევის. ასევე დღეს ხართ წამყვანი ოპოზიციური პარტიის ლიდერი, იმ პარტიის ლიდერი, რომელიც არის ერთ-ერთი პირველი ჩამონათვალში პოლიტიკური პარტიების ლიდერებისა, რომელთა მიმართაც სასამართლო დევნა მიმდინარეობს, გამოძიება მიმდინარეობს და ასე შემდეგ. აი ამ ზოგადი კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ახლა ჩვენ ვაშინგტონიდან უსმინეთ, კონგრესმენის განცხადება და ასე შემდეგ. როგორ შეგვიძლია ავსახოთ დღევანდელი პოლიტიკური სიტუაცია საქართველოში და თქვენ როგორც ოპოზიციური პარტიის ლიდერს რა შეფასებები აქვთ? ამ გადაცემის ავტორმა და წამყვანმა გამორთხილა, რომ ტელეგრამის ტექსტით უნდა ვილაპარაკო, ამიტომ ძალიან მოკლედ. პირველი, სრული შთაბეჭდილება იქნება, რომ დღევანდელი ხელისუფლება, საქართველოს ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, სრული სერიოზულობით ვერ აღიქვავს, რა მოდის ვაშინგტონიდან საქართველოსკენ. აი, არ ესმით უბრალოდ. და მათთვის ნორმალური გახდა უკვე ეს ფორმულირება, რიგითი კონგრესმენი. რიგითი კონგრესმენი არ არსებობს. ეს ადამიანები წარმოადგენენ შეერთებული შტატების მოქალაქეების ხმას. შეიძლება რიგითი დეპუტატი, ანუ საქართველოს პარლამენტის რიგითი უმრავლესობის დეპუტატის რეფლექსია არის. და რიგითი კონგრესმენი არ არსებობს, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ეს პოლიტიკური მოღვაწეები არიან კონგრესის მრავალი კომიტეტის წევრები და ძალიან ხშირად ერთი ადამიანის ხმაზე არის დამოკიდებული ამა თუ იმ კანონპროექტის გასვლა. ეს პირველი. მეორე, ეს კონკრეტული კონგრესმენი რესპუბლიკური, ანუ მართველი პარტიის არომადგენელი. მეორე, 23 დეკემბრიდან დაწყებული, იმ განცხადებიდან დაწყებული, ბატონ ადამ კისინგერის და მისი თანათავმჯდომარის და ეხლა მიონენის განცხადებები დამთავრებული და ის სარედაქციო სტატიები, რომელიც შეერთებული შტატების წამყვან გაზეთებში იბეჭდება, ერთპიროვნულად ცალსახად ადასტურებს, რომ საქართველოს მიმართ განწყობა არის შეცვლილი, არ არის შეცვლილი ჩვენი ერის და ჩვენი სახელმწიფოს ხარდაჭერა შეცვლილი, მაგრამ შეცვლილი არის წარმოდგენა იმაზე, ვინ მართავს დღეს საქართველოს. მესამე, აბსოლუტურად დაკარგული არის ქართული ოცნება და არ ესმის, რომ ჩვენ გარშემო სამყარო შეიცვალა. ოკუპირებული რეგიონებიდან დაწყებული, განსაკუთრებით აფხაზეთიდან, ყველაფერი, რაც ჩვენ გარშემო არის შეცვლილი. ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ შეიძლება ჩვენ გამოგვიჩნდეს ძალიან სერიოზული შესაძლებლობების ფანჯარა. ძალიან და ჩვენ კიდევ როგორც ერი და სახელმწიფო ამისთვის ზუსტად არ აღმოჩნდეთ, ზუსტად იმის გამო, რომ ჩვენ არ ყავს ახლა ადეკვატური ხელისუფლება. და მეოთხე, ბატონო გიორგი, აუცილებლად მოვიგებთ ამარჩევნებს. აი, არჩევნების მოგების გზებზე აუცილებლად კითხავთ, მაგრამ მანამ თქვენს ლოგიკას მინდა გავყვეთ და შეიძლება სწორედაც რომ იმის გამო, რომ ბევრი რამ იცვლება, მათ შორის ჩვენს გარშემო და რეგიონში, ბატონ ივანიშვილი და მისი მრჩევლები ხედავენ შანსი იმისას, რომ ისინი კიდევ უფრო მეტად საჭირონი იყვნენ, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო პოლიტიკური ინტერესებისათვის რეგიონში. და ეს არის ის რესურსი, რომლითაც მათ შეუძლიან ძალიან შედეგიანად, სარგებლიანად ივაჭრონ ძალაუფლებაში დასარჩენად. ამას რატო გამორიცხავთ? Ну, ბატონ გიორგი, ერთი ყველაფერი, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტების ერთადერთი კრიტერიუმი პრაქტიკა არის და თითქმის 8 წელიწადია ჩვენ უყურებთ, რომ ამ ხელისუფლებამ ვერც საგარეო და ვერც საშინაო ფრონტზე ვერაფერს ვერ მიაღწია, მიუხედავად იმისა, რა სისხლი ოფრით რემლები ფინანსური, პოლიტიკური და მორალური კაპიტალის ჩაღვარეს ჩვენმა მოკავშირეებმა საქართველოში 2013 წლიდან. ამიტომ, ეხა იმის იმედი, რომ
2020 წლის იანვრიდან 2020 წლის ოქტომბრამდე ვიღაცა სასწაულს მოახდენს არ ჩვენ და არ ჩვენ მოკავშირეებს არ აქვს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ეს. არ შეიძლება შენ ყავდეს საიმედო მოკავშირე, როგორც სახელმწიფო. Თუ ეს საიმედო მოკავშირე არ არის სახელმწიფო, სადაც არის სტაბილური პროფესიული სანდო ხელისუფლება. საუდის არაბეთი სტაბილური ქვეყანა არის და იქ ძალიან კაფიო ვერტიკალზეა წყობილება. იცით როგორ არის? ერთმანეთს მოდით ნუ შევადარებთ საქართველოს, რომლის მთავარი კაპიტალი არის ერი, ხალხი უპირველეს ყოვლისა და გეოსტრატეგიული მდგომარეობა. და ნუ შევადარებთ საუდის არაბეთს, რომელიც ერთ-ერთი მთავარი მიმწოდებელია გვინდა არ გვინდა ენერგორესურსების დანარჩენი სამყაროსთვის, მათ შორის დემოკრატიული სამყაროსთვის, მაგრამ ესეც იცვლება. შეერთებული შტატების ენერგეტიკული დამოუკიდებლობა საშუალებას აძლევს ჩვენ მთავარ სტრატეგიულ მოკავშირეს სხვა ტონით ელაპარაკოს ზოგიერთ სახელმწიფოს. ახლა სხვაზე ნუ ვილაპარაკეთ, ბატონ გიორგი, საქართველოზე რო დავამთავროთ თქვენი შეკითხვა, ხაზი მინდა გაუსვა. შეერთებული შტატები, ევროპის კავშირი, ყველა ის სახელმწიფო, რომელიც 1990 წლიდან უპირობოდ უჭერს მხარს საქართველოს სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას, არიან უკიდურესად შეშფოთებული, თუ არა განრისხებული იმითი, რომ ჩვენ ნელ-ნელა არა, რადიკალურად ავწვით ნორმალური დემოკრატიული განვითარების გზას. Кем знает, რომ მიხედავთ ყველაფრისა, თქვენ ელიტ გამარჯვებას მომავალ არჩევნებში, იფსოსი გამოკითხვა აჩვენა, რომ მოსახლეობის თითქმის ნახევარი მაინც ოპტიმისტურად არის განწყობილი საარჩევნო გარემოს პერსპექტივით და ელიან, რომ არჩევნები სამართლიან და დემოკრატიულ გარემოს ჩატარდება, თუმცა 36% ცოტა არ არის საიმისოთ, რომ პესიმისტური განწყობა რაიმე ტიპის ისეთ მკაც კრიტიკულ დამოკიდებულებაში არ გადაიზარდოს, ანუ ესეთი ორბუნებობრივი განწყობა არის საზოგადოებაში. რა უნდა გააკეთოს ჩვენმა ოპოზიციამ? თქვენი სახით, თქვენ ერ ლიდერების სახით, მე ვიცი რომ თქვენ ცოტა ხნის წინ იყავით შეხოდრაზე კიევშიც თქვენი პარტიის, ასე ვთქვათ, ლიდერთან, დამფუძნებელთან, ბატონ სააკაშვილთან, ამის პარალელურად მის ჩართვა იყო და მასზე ხა მთელი საპროკურატურო სცენარი იგება ქვეყანაში ხელისუფლების დამხობასთან დაკავშირებით. როგორ დაგეგმეთ დამხობის გეგმები? შეიძლება დეტალები არ გეგმინხებოთ, მაგრამ მაინც ეს ტაქტიკა ძალიან გვაინტერესებს, რა იქნება შემდეგ. იცით რა არის? Ну, ჯერ ერთი სრული პატივისცემით ყველა სოციოლოგიური და პოლიტიკური კვლევის მიმართ, განსაკუთრებით როდესაც საკითხი ეხება NDI-ს და IRI-ს, სრული პატივისცემით. მეორეც ერთი გვახსოვდეს, რომ საქართველოსში ვარ და განწყობის თეორიის გენიალური ავტორი ქართველი იყო. ამიტომ დიმიტრი უზნაძე. ხო, ამიტომ ისიც იმასაც უნდა გაუკეთოთ კორექტივა იმ დილას კონკრეტული ადამიანი ვინც კვლევაში იღებდა მონაწილეობას რა განწყობაზე იყო და წინა საღამოს რა გადაიტანა. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ორ ლიანდაგიანი მოძრაობა გვჭირდება. პირველი, თუ რამე კონსტრუქციული ნაბიჯი იქნა ჩვენ მიმართ გადმოთმული ოპოზიციის მიმართ, რა თქმა უნდა, ამაზე კონსტრუქციულადვე უნდა უპასუხოთ. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ, რომ არჩევნები ჩატარდეს ისე, როგორც 2018 წელს. ობიექტურად მითხართ, მოლოდინი გაქვთ რაიმე კონსტრუქციულ შეხვედრი ნაბიჯი? აბსოლუტურად პატიოსანთ პასუხობთ, რომ არაფერი მოლოდინი არ მაქვს. ის დიალოგი, რომელიც ახლა ოპოზიციურ პარტიებს და ხელისუფლებას შორის მიმდინარეობს, არაფერი არ არის თუ არა დროის გაყვანის ტაქტიკა. მაგრამ მეორე ლიანდაგი, აუცილებლად მეორე ლიანდაგზე, ის ჯავშან ტრანსპორტიორი, ჯავშან მატარებელი უნდა იდგეს, რომელსაც ქუჩის პროტესტი ქვია იმისათვის, რომ ხელისუფლებას არაფერი არ შეეშალოს და მუდმივად ახსოვდეს, რომ საზოგადოებაში, საქართველოს საზოგადოებაში, საქართველოს მოქალაქეში და ჩვენ მოკავშირეებში ისეთი განწყობა არის უკვე ჩამოყალიბებული, რომ ხელისუფლება რომ არ იყოს თავის კაბინეტებში და შავ ლიმუზინებში ჩაკეტილი, იქნებოდა უკიდურესად შეშფოთებული და კონსტრუქციულ მოლაპარაკებისადმი განწყობილი. მოკლედ რომ ვთქვა, თქვენ არათუ გამორიცხავთ, არამედ მიგაჩნიათ პოლიტიკური შედეგების მიღწევის ერთ-ერთ მთავარ წინაპირობად, მაგიდასთან ჯდომის უცხოელებთან მუშაობის პარალელურად, ეს არის საზოგადოებრივი პოზიციების მობილიზება და ხელისუფლების წინაშე ამ პოზიციებზე. აუცილებლად კიდევ ერთი ფაქტორია, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უნდა შევინარჩუნოთ, ხა გასაგებია, ყველა კონკურენტი არის ოპოზიციაში. იმის ილუზია არ უნდა იყოს, რომ ბავშვების მონათლას დავიწყებთ და ეს რა ქვია, ქორწილებში მეჯვარეები ვიქნებით. ასე რომ იწებდნენ მე ცოტა ხორ ცუდად თავდებოდა მაგალითები ჩამოყოს არ დავიწყებ. ჯოგია ჯერ თავი შეიკავ. მაგრამ ერთი რაღაცა ერთი მაქსიმალურად აი სადღაც იმ წერტილამდე რის შედეგადაც თანამშრომლობა უკვე შეუძლებელია
და ის იმიტომ კი არა რაღაც პირადული დაპირისპირების და იმის გამო. Ჩვენ შეიძლება ვთანხმდებოდეთ წარსულზე, ვთანხმდებოდეთ აწყოზე, მაგრამ ვერ ვთანხმდებოდეთ მომავალზე, მათ შორის ეკონომიკურ, იდეოლოგიურ, პოლიტიკურ, სოციალურ და ასე რეფორმებზე. ამიტომ მაქსიმალურად ბოლო წერტილამდე უნდა შევინარჩუნოთ ერთობა, ბოლო წერტილამდე უნდა შევინარჩუნოთ ერთობა და არჩევნებშიც ისე უნდა შევიდეთ, რომ ჭკვიანურად დაალაგებულად ქონდეს განსაზღვრული ტაქტიკას და სტრატეგიას. დიდი პარტიების, ტრადიციული პარტიების ჩვენთან პოზიციაზე ბევრი რამ იქნება დამოკიდებული ამ ხრე ოპოზიციის ერთიანობის შენარჩუნების კუთხით, ანუ ამ ამბიციების დაუკების, შეკავების უფრო სწორი იქნება. დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოგზანებისთვის და გადავინაცვლებ ჩვენს მომდენო სტუმართან. საღამო მშვიდობის. ევროპული საქართველოს ლიდერი გიგი უგულავა ჩვენი სტუმარი, ბატონ გრიგოლს დაამშვიდობთ და ასევე პირდაპირ საქმეზე გადავდივარ. აი ბატონ გრიგოლი საუბრობდა უკვე ოპოზიციურ ტაქტიკაზეც, მაგრამ მანამდე აუცილებლად მინდა თქვენი შეხედულება, შეფასება გვითხრათ იმ ტენდენციაზე, რომელიც უკვე რაღაც უწყვეტ პროცესად იქცა, ნუ კვირაში ერთხელ მაინც უკვე ველოდებით ან კრიტიკულ შეფასებას, განცხადებას, გადაწყვეტილებას, რომელიც ვაშინგტონიდან მოდის საქართველოს ხელისუფლებასთან დაკავშირებით. რის მაჩვენებელი არის ეს თქვენი გამოსვლა? მშვიდობისა და ვისარგებლოთ შემთხვევით მიულოდ შემაყურებელს ნათლისღების დღეს წავლი. აბსოლუტურად მართალი ხართ, ეს ტენდენცია თითქოს უკვე შეუგწევად ხასიათს იღებს. და სულ უფრო მზარდია კრიტიკა ვაშინგტონიდან და სულ უფრო სირაქლემას პოზად ხდება ჩვენი ხელისუფლება მასკა. საოცარი პასუხი იყო ეს თითქოს ფრონტერას გამო. მე არ ფრონტერას გამო. ესეთი აბსოლუტურად განზოგადებული იყო და რაც თავარია იყო რეფერენსი გაკეთებული იმ წერილზე, რომელიც საქართველოს მეგობართა ჯგუფის თავმჯდომარემ გააკეთა, რომელიც ზეპარტიული სულისკვეთებით იყო გამშვალო, ანუ დემოკრატებიც იყო წარმოადგენდნენ და პარტიული პოზიცია იყო. სხვაგვარად, ამ წერილში ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა იყო, რაც მიუთითებს იმას, რომ ეს არ არის მხოლოდ ფრონტერას თემა, კერძოდ ის, რომ მოხსენიებული იყო ის უკანასკნელი სკანდალი, სადაც ქართული ოცნება გაიხმო გულისხმობ Facebook-ის მიერ ბოტების და რაღაცა მორალური ტერორისტული საამქროს მხილება რომ მოხდა. და მთავარი მომენტი და კომპონენტი ეს არ უნდა გამოგვჩეს იყო ის, რომ ეს აბსოლუტურად დაკავშირებული ხელისუფლებასთან ორგანიზაცია თავისი ძირში პროპაგანდისტულ საქმიანობას აწარმოებდა, ანტიამერიკულ, ანტიდასავლურ და უფრო მეტად ანტიამერიკულ პროპაგანდას აწარმოებდა და თავისთავად გაჩნდა უკვე მოლოდინი და ეს პირველი შემთხვევა იყო უკვე ამაზე იყო საუბარი ერთ წერილში და ეს თემა სულ უფრო და უფრო გაჩდება ამ კონგრესის წერილში ფიგურირებს ციტატად. ციტატა სწორედ ეს მენიშნა მე, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ. რეალურად ჩვენი ხელისუფლება Facebook-ის ადმინისტრაციამ და ატლანტიკურმა საბჭომ გამოიჭირეს და პირდაპირ ფაქტები დაუდეს ანტიდასავლური პროპაგანდის წარმოებაში, ანუ რეალურად ივანიშვილი ერთი ხელით სადღეგრძელოებს სვავს და ასე ვთქვათ დასავლური და ევროკავშირისა და ნატოს მიმართულებით, მეორე მხრივ ხედავთ პირდაპირ ძილგამომთხელ საქმიანობას ეწევა. და ესეთი ამბივალენტური ქმედებები საბოლოო ჯამში რითი მთავრდება, ჩვენ ნახეთ აგერ მოლდოვის მაგალითზე, სადაც პლახატნიუკს პირდაპირ სანქციების ქვეშ მოხვდა. რამდენად რელევანტურია, რამდენად არის შემხებლობაში საქართველოს სიტუაციასთან და იგივე ბატონ ივანიშვილის პროფილთან პლახატნიუკის საქმე? თუ შევადარებთ ივანიშვილს და პლახატნიუკს, გაჭრილი ვაშლები დგანან ერთმანეთს. ანუ პლახატნიუკიც არის ადამიანი, რომელიც ნამეტანად კითხულობს რაღაც ფსიქოლოგიურ წიგნებს, ოღონ სელექციურად და ზედაპირულად და შესაბამისად მასაც ცოდნის, ანუ ბაგაჟს რასაც უძახიან, ცოდნის დეფიციტი აქვს, ეტყობა ივანიშვილს, ამაზე აღარ ვიკამათებთ ალბათ. მეორე და მთავარი არის ის, მასაც აქვს ეს თქვა კარჩაკეტილი ბუნება, არ უყვარს საჯაროობა, არ უყვარს, არ უყვარდა გამოჩენა, არ უყვარდა ინტერვიუები. მესამე იყო კონტროლ ფრიკი, ანუ ყველაფერს აკონტროლებდა და ყველაფერს აი ბოლომდე ესე თქვა ის ქონდა გათვლილი. მეოთხე ზუსტად იგივენაირად იქცეოდა პოლიტიკური თვალსაზრისით, ანუ 2010-ში მისმა პარტიამ, დემოკრატიულმა პარტიამ იძინა ერასიასთან გააფორა თანამშრომლობის მემორანდუმი. მერე დასავლური დაიჭირა, მერე ის დასავლური პრემიერი დაიჭირა, მაგრამ ეს სხვა ისტორია. მერე ამის მერე რაც მნიშვნელოვანია,
დოდონის, ანუ პრორუსი პრეზიდენტის გაპრეზიდენტებაში მიიღო მონაწილეობა, ანუ დოდონს პრორუს დაუჭირა მხარე. Ამავე დროს უამრავ ფულს ხარჯავდა როგორც ივანიშვილი ლობისტებზე ბრიუსელსა და ამერიკაში და იქ ცდილობდა პოზიციონირება გაეკეთებინა როგორც პროდასავლელი პოლიტიკოსის და კარგი მაგალითი რატოა იმის ესეთი ესე ვთქვათ შემთხვევითი არა მაგრამ აი დამთხვევითი თანამშრომლობა დასავლეთთან არ მთავრდება ისე როგორც ყოველ შემთხვევაში მთავრდება ისე როგორც დამთავრდა პლახატონკის შემთხვევაში. აი ბატონი გრიგოლი საუბრობდა თქვენ კითხვაზე. ამერიკის შეერთებული შტატები 70-იან 80-იან წლებში პოლიტიკა მართლაც იყო ეს და პრინციპში ეს პოლიტიკა შეიცვალა. ხალ ლათინოამერიკული გამოცდილება რო ავიღოთ იქ წითელი ასე ვთქვათ კომუნიზმის გავრცელების საფრთხის გამო იქაურ დიქტატორებს უჭერდა მხარს. ახლა ბევრი ფილმიცა გადაღებული კინოშიც არის ლიტერატურაშიც და მე ეს დიქტატორები როგორ ლანძღავენ ამერიკას ატო გვიღალატავ. სანამდე ამერიკას კი არ უღალატე ამერიკა არის დაფუძნებული საზოგადოებრივ აზრზე და ის როდესაც საზოგადოებრივი აზრი მოვა ახალი პრეზიდენტი მეორე ან მესამე და ის საზოგადოებრივი წმეხი აიძულებს რომ არის თანამშრომლობს დიქტატორთან ის ვერ ითანამშრომლებს დიქტატორასთან შესაბამისად იმის გამო იყო რომ არაბულ გაზაფხულშიც არ დაუჭერია ხა იგივე ხოსნი მუბარაქი ადგა ობამამ გაწირა იმიტომ რომ საზოგადოებრივი წნეხი არსებობს რომელიც არაძლევს ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერებს ესეთ ოდიოზურ ფიგურებთან ითანამშრომლოს. ამიტომ ივანიშვილი რაც უფრო გადადგავს ამ გზას, რაც უფრო ამ გზას აირჩევს, ხო? ჩვენ ხედავთ ერთ ფორმალურად თითქოს არაფერი აი იმაში არჩეულებრივ გამოფენაში, არა ცისფერტ არაჩეულ გამოფერაში ხო? ცხვირი გავს, გავს, პირი გავს, გავს, თვალი გავს, გავს, მაგრამ რაღაცა არ არის, ხო? აი თითქოს ხო, რა ვიცი, ჩადიან იქ დაჩი ბერაია, კობახიძე ვიღაცები, დადიან ფორმალურად რაღაცა ვითომ დასავლეთისკენ მივდივართ, მაგრამ ეს არის სიმულაციური პროცესი, რომელიც უკვე ტონალობაშიც გავს სადღეგრძელოებს. აი ქვეყნის შიგნითაც სადღეგრძელოებს. პროცედურებს მიყვება, ხო? შეიძლება იყოს ფორმალურად. ამ ივანიშვილის მაგრამ საპროკურატურო საბჭო აირჩევს ივანიშვილის ივანიშვილის ესე ვთქვათ საპრეტენზიო რა შეიძლება უცხო ელფერი კი არა ვაშინგტონში ამჩნევენ ამას რომ ეს ფარსია ყოველ აბსოლუტურად იმიტომ რომ იგივე შოთაძის დაბრუნება ხო ესე ვთქვათ გალაწუნება არის ხა შოთაძეს მიმართ შოთაძე არ არის დიდი ფიგურა მასზე არავინ არ ფიქრობს არც ვაშინგტონში არც ბრიუსელში მაგრამ თვითონ რეფორმა რომლის ერთ-ერთი მონაწილეც და იყო შოთაძე შეფასებულია ყველგან აბსოლუტურად კრახად რომ ეს რეფორმა ჩავარდა რომ არცაჯულების მიმართულებით მიუხედავად რამდენიმე იქ სხვაშორის აი ზუსტად კარგად არის მე ამას იყენებდა ქართული ოცნება იმ წერილში კაფეოთ იყო რომ მეხუთე თუ მეოთხე ტალღა ზუჭერ ხარს და მეხუთე თუ მეოთხე ტალღა იყო კანონები რაც მიიღეს რომელიც ეხებოდა მოსამართლეთა დისციპლინას და გადამზადებას სწავლას და ესეც საკითხებს ეხებოდა და არანაირად არ ეხებოდა ის უზენაეს სასამართლოს მიმართ კრიტიკა იქნება გამუდმებული და რაც უფრო ასეთ დანიშნულებს განახორციელებენ, რაც უფრო მეტი თადუმაძე იქნება შიგნით და რაც უფრო მეტი ისე ვთქვათ შოთაძე დაინიშნება, მით უფრო ორ რამეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანი არის უტიფარი, რომ ამ ადამიანს, ანუ ივანიშვილს აქ განცდა, რომ საზოგადოებას უნდა ებრძოლო, მოუგო, დაამარცხო, დააჭოკო, ზუსტად იგივე იყო 20 ივნისის მერე. მამის გახარიას პრემიერობა და ზუსტად იგივე არის და მე შემიძლია ნიძლავდავდო აქ რომ როგორც კი შესაძლებლობა ექნება თალაკვაძეს ახლა რასერჩენ თუ თალაკვაძე თუ რამენაერად გამოანთავისუფლებს იმ ადგილს აგერ ნახეთ კობახიძე თუ არ დაანიშნა იმიტომ რომ ეს ადამიანი ამ ადამიანს ახლა ეს ადამიანი ჩაუდგა ხალხს ჯიბრში და ეხლა ჯიბრია რა, აი ხალხს უნდა ეს, აი მე თქვენ განახებთ რა უნდა, აი დაასვავს შოთაძეს. ეს კიდა დემოკრატია კიდა, აი ხა თქვენ თადუმაძე უზენაეს დაჯონ. რა, გავრილოვი არ მოგეწონათ, ახლა თქვენ კობახიძე დააბრუნოთ უკან. აი ეს მიდის ეხლა ეს პროცესი მიდის დღეს. და ეს პროცესი დამთავრდება ძალიან ცუდად, იმიტომ რომ ეს ხალხთან ჭიდაობა პოლიტიკოსების ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი რაღაცაა და მით უმეტეს იმ ადამიანის რომელიც მართავს დღეს და რომელსაც აბსოლუტურად ყველა მართვის ბერკეტი აქვს ხელში ჩაგდებული. ცუდად დაამთავრებს, იმიტომ რომ შეუძლებელია აი ასეთი დაპირისპირება ქონდეს საზოგადოებასთან. ხალხის განწყობა ერთია, მაგრამ ამას ჭირდება პოლიტიკური კაპიტალიზაცია და ეს არის კიდეც პოლიტიკური პარტიებისა და ლიდერების მოვალეობა. პოლიტიკურ პროცესში ხალხის განწყობები წარმართონ გარკვეული ფორმა მიცემ.
ერთ-ერთი ასეთი ფორმა არის თქვენი მცდელობა ხელისუფლებასთან მოლაპარაკების საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რომელიც უცხოელების მედიატორობით მიმდინარეობს. ეს პროცესი გაჭიანურდა, ყველა ველოდებით მორი გრაუნდს, როგორია თქვენი მოლოდინი და ამ მოლოდინების ვერსიების გათვალისწინებით რას აპირებს ოპოზიცია, თქვენი პარტიის პოზიცია როგორია? Მე არ მინდა ვიყო გულუბრყვილო, მაგრამ ასევე არ მინდა ვიყო პესიმისტური, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია შეიძლება ხელისუფლების ინტერესი დროის გაწევა არის, მაგრამ სანამ ვართ მოლაპარაკებაში, მე ვფიქრობ, რომ არ უნდა ვისაუბროთ მის წარუმატებლობაზე. შეიძლება ვფიქრობდე, ანუ ხო, როცა მოლაპარაკებაში შედიხარ 50-50-ზეა საუკეთესო შემთხვევაში შედეგი, ხო, მაგრამ სანამ ეს მოლაპარაკები მიდის, ხო, მანამდე მე ვფიქრობ, რომ ნეგატიურ შეფასებას მე სპეციალურად არ გავაკეთებდი და გეტყვით რატომაც, იმიტომ რომ თავისთავად ერთი არის შედეგი რა დადგება და მეორე არის პროცესი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია საბოლოო შედეგისთვის, ხო? რატო დაიწყო ეს პროცესი? ეს პროცესი გამოიწვია იმან, რომ შევედით კრიზისში, მას შემდეგ რაც ივანიშვილმა ახალ ეს საუკუნის მზაკვარი ტყვილი ჩაიდინა, ხო? ხა ხელისუფლება რაც უნდა არ აღიარებდეს, რომ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია და მორალური კრიზისია, იმიტომ რომ ხვალდა ზე ისინი აპირებენ, ივანიშვილი აპირებს ხალხში იაროს და დაპირებები გაწეს. აი ამ საუკუნის ტყუილის შემდეგ და აბსოლუტურად წარმოუდგენელია რანაირად აპირებს ამას, როდესაც ნულოვან მისი სიტყვის ფასი პლინტოს ხვევითა, ნულს ხვევითა, ხო, შეუძლებელია. ასეთი ტყუილი საქართველოს არავის არ ჩაუდენია არც ერთ ეპოქაში, არც საბჭოთა პერიოდში და არც დამოუკიდებლობის პერიოდის შემდეგ. ამიტომ და მას უწევს თან ესეც დამნიშნულოვანი მომენტია. რეალურად მას ეგონა, რომ ეს მისი ტყუილი იქნებოდა და რა მოხდა. მაგრამ სინამდვილეში 30 წელი რაც ამ სისტემამ, ეს სისტემა ხა ჩვენ დრო არ აგვაქვს და ბევრს ვერ ვილაპარაკებს, რატო არის ეს მახინჯის სისტემა, მაგრამ ამ სისტემამ რაც ნეგატიური დააგროვა, ყველაფრის დამრცველი გამოვიდა. ანუ მარტო ივანიშვილის ეპოქის კი არა, სააკაშვილის ეპოქის მინუსები რაც ამ სისტემამ დააგროვა, მანამდე შევარდაძე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს სისტემა არის მონსტრი, რომელიც ადამიანს ბოლოში ჭამს ზუსტად იმას, ვინც მის სათავეში დგას. ამიტომ აბსოლუტურად უთანასწორო ბრძოლაშია ივანიშვილი შესული და მეორე, ხა, რატომ არ მინდა რომ ნეგატიურად ვისაუბრო იმ პროცესზე, სადაც ჩვენ წარმომადგენლების ხედავთ, ხო? იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის და სხვათა შორის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ოპოზიციას ხშირად აი რაღაცა რომ იგრძნო ეიფორია, ხალხის მხარდაჭერა და რადიკალიზაციის მუხტის გამო შეიძლება გაუშვია ხელიდან მათ შორის ესეთი მოლაპარაკები და რომელიც მე აი რუსულად რო თქვა ურაზბიტავა კარიტა დარჩენილა. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანია ჩვენ რო გამოვჩნდეთ რაციონალურობის საზოგადოებამ დაინახოს რომ ჩვენ თავაზობთ წინადადებებს, რომ ჩვენ ვართ აბსოლუტურად რაციონალური, ჩვენ ახირება არ გვალაპარაკებს, ჩვენ გვალაპარაკებს მხოლოდ და მხოლოდ ის რომ ჩვენ გვინდა სისტემის შეცვლა და ნებისმიერი სასამართლო იქნება, მართლმსაჯულება იქნება, ეკონომიკა იქნება. თუ არ შეიცვალა პროპორციულ სისტემაზე, თუ არ გადავიდეთ, ეს იქნება ფუნდამენტი. ეს სიახლე, ხო? და თუ აქაც ივანიშვილმა ჩვენი თან პარტნიორები გადააგდო, ხო? ესეც დამატებითი შედეგია, იმიტომ რომ ჯერ გადააგდო საკუთარი მოსახლეობა, ეხლა გადააგდო თავისუფალი ქვეყნის ელჩები, ხო? თუ ეს არის სპირალი, რომელშიც ის შედის. მოთმინება რომ მაგი დაარატოვა და ბოლომდე გაა. სტრატეგიული მოთმინება. ერთია რომ მაქსიმალურად გამოვდნათ ხელისუფლების მისაღები მოდელი და მეორეა ის რომ თუ არ მოხდება ეს, ხელისუფლება გამოვიდეს ის, ვინც მაგი დააყირავა და ვინც მაგი და ვინც გადააგდო ჩვენი პარტნიორები დამატებით მას შემდეგ რაც გადააგდო საკუთარი მოსახლეობა. ამიტომ მოთმინებით დღეს ახლა უყურებდი ტელევიზიით, ჯერჯერობით არც არანაირი ნიშანწყალი არ ყოფილა, რომ არ იქნება ან იქნება ეს მოლაპარაკებები. მე ჩვენ ერთადერთი რამე ვიცით, რომ იქნება არ იქნება ივანიშვილს ესმის ძალის პრესის ენა, ამიტომ აქციები იქნება, პიკეტები იქნება, თუ ასე სხვა პოლიტიკური კანონი დასაშვები, ყველა აქცია უნდა იყოს გამოყენებული იმისათვის, რომ მაიძულოთ ივანიშვილი წამოვიდეს დათმობაზე და ქვეყანა გადავიდეს იმ მოდელზე, რომელიც მოუტანს მას განვითარებას და ამ ჭიხიდან გამოიყვანს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მშვიდობებით, წარმატებას გისურვებთ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის მორგისტომარი, ქალბატონ ნინო ბურჯანაძე. ქალბატონ ნინო, ჩვენ პრინციპში საუბრ ძირითადი ნაწილი მაინც დაუთმენთ საარჩევნო მოლაპარაკებებს ხელისუფლებასთან, მაგრამ სანამ ამ ნაწილს შევეხებოდეთ, ჩვენი საუბრის მეორე ნაწილში, მოდით შევაფასოთ ის მდგომარეობა, რომელიც არის საქართველოში შექმნილი
მაჩორის მაინტერესებს ჩვენი წინასტუმრებისთვის არ მიკითხეს, რამდენად პერსპექტიულად მიგაჩნიათ ხმა იმის თაობაზე, რომ ბატონ ივანიშვილი თავად გახდეს პრემიერი, რადგან გახარიას, როგორც ჩანს, წყალი მან შეყენებული აქვს. რისი მაჩვენებელია ზოგადად ასე აქტიურად საზოგადოებაში ახმების ტრიალი? რა ტიპის სახელისუფლებო კრიზისზე მეტყველებს ეს ყველაფერი? დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის, მოგესალმებით და გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენ და მთელ საქართველოს. ძალიან გვინდა ყველას, რომ ნორმალური და მშვიდობიანი და წარმატებული ცხოვრების დასაწყისი გახდეს ეს წელი. რა ხდება და რატომ არის ეს ხმები? ხდება ის, რომ ქვეყანაში არის ძალიან მძიმე მდგომარეობა, არის ძალიან მძიმე პოლიტიკური კრიზისი და ამავდროულად არის ძალიან მძიმე სოციალური კრიზისი. ეკონომიკა არის უმძიმეს მდგომარეობაში, მოსახლეობა არის ძალიან მძიმე ვითარებაში და არ ვიცი, გიორგი ხა ალბათ ამეთანხმებით, რომ ყოველ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ახლა მეტნაკლებად ზოგი ვთქვათ მეტად არის უზრუნველყოფილი, ზოგი ნაკლებად შემსირული, მაგრამ ნუ ყველაზე ნაკლებად უზრუნველყოფილი ადამიანები არ არიან ის ადამიანები, ვისთანაც ასე ვთქვათ მე კონტაქტი და ურთიერთობა მაქვს. ეს ადამიანებიც კი არავინ არ იყო განწყობაზე საახალწლო დღეებში. აი ყოველას ჰქონდა რაღაც ესეთი დადრგუნული განწყობა, რომ ქვეყანაში არის მძიმე ვითარება. ძალიან ძნელია, იცი, რაც არ უნდა შენ არ გიჭირდეს, როცა იცი, რომ ნახევარი საქართველო მართლა არის ლამის შიმშილის ზღვარზე და უმძიმეს მდგომარეობაში არიან ადამიანები. ძალიან ძნელია, რომ იდღესასწაულო ხა გასაგებია, რომ ყველა ერთნაირად ვერასოდეს ვერ იცხოვრებს, მაგრამ ის, რომ მინიმალურიც კი ქართველ ადამიანს არ აქვს ახალწლო სუფრაზე, როდესაც ამას ეს პრობლემა არასოდეს არ იყო საქართველოში, ეს ძალიან ძნელი ასატანია და მით უმეტეს ძნელი ასატანია, როდესაც ქვეყნის მართველი არის მილიარდელი, რომელიც გეუბნება, რომ ნუ აი პირადი ბანკირი დაიქირავე და ასეთ შემთხვევაში ადვილად განკარგავ შენს ფინანსებს. Ну ეხა ეს ამას ყველაფერზე არ ვილაპარაკებ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ივანიშვილი ეხა რა თქმა უნდა უჭკუოკაცი არ არის, ის ხედავს, რომ ისმა ძალიან ძიმე დანაშაულმა და შეცდომამ, რაც იყო მოტყუება მთელი საზოგადოების უპირველეს ყოვლისა საკუთარი ხალხის, ამან გამოიწვია ძალიან ძიმე შედეგები, ამან გააღვიძა ესე ვთქვათ ეს ჯინი, რომელიც საზოგადოებაში იყო და რაღაც მითვლემილი იყო, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება არ არის აგრესიული ხელისუფლება, ხო, თუ ცალკეულ გამოვლინებს, თუმცა უკვე ხდება თანდათანობით, მაგრამ არ იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში. შეიძლება მაპატეთ გადაგაწყვეტინებ, რა ინდიის ბოლო კვლევაში ერთ-ერთი საინტერესო კომპონენტი კვლევის შედეგებს იყო ის, რომ მე მგონი პირველი შემთხვევა, როდესაც ივანიშვილის და სააკაშვილის მიმართ ნეგატიური განწყობების თვალსაზრისით ივანიშვილმა გადაასრო. რა თქმა უნდა, ბატონო გიორგი, იმიტომ რომ მე დიდი ხანია ვამბობ, რომ ქართული ოცნება თანდათან მსგავსებოდა ნაციონალურ მოძრაობას ყველაფერ ცუდში. არა კარგში, რაც უდაოდ იყო იმ პერიოდშიც, ისევე როგორც ყველა პერიოდშია ხოლმე. არამედ ცუდში. იგივე დარბევა, იგივე პოლიციაში რაც ხდება, იგივე ხელის დაფარება მკვლელობებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ეხა ივანიშვილი ხვდება იმას, რომ მას რაღაც რადიკალური ნაბიჯი სჭირდება, რომ თქვენ მობილიზაცია გააკეთოს თავისი მხარდამჭერების და შეიძლება ჩათვალოს, რომ ეს რადიკალური ნაბიჯი იქნება მისი პრემიერად დაბრუნება. თუმცა ჩვენ ვთქვით, რომ იმ სისტემის შენარჩუნებაც კი მისი დაშვებით მისთვის მოგებს გარანტია არ არის და ამიტომ რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ ჯერ ერთი მე ვფიქრობ, რომ ის რაც პლახატნიუკთან დაკავშირებით მოხდა მოლდოვაში მართველ ოლიგარქთან დაკავშირებით, როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მას სანქციები დაუწესა, ეს არ იქნებოდა კარგი სიახლე და კარგი ახალი ამბავი ბიძინა ივანიშვილისთვის უდაოდ და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი დაცვა და იმუნიტეტი სხვათაშორის. იცით რა, ქართველები ხო ძალიან უცნაური ხალხი ვართ, ხო, დავიბრმავეთ თვალი, ესე ვთქვათ, ჩემ თავსაც მივათვლი, მე არ დავბრმავებულან, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ, ხო, ივანიშვილის მილიარდებით კაცმა თავისი ხელისუფლებაში მოსვლის პირველ სავეკვირებში თუ და წინასწარაც არ მახსოვს, ფორბსის ინტერვიუში თქვა, რომ პოლიტიკა ბიზნესის დაცვის ძალიან კარგი შესაძლებლობაა. 60 თუ სპეციალურად თქვა, არ ვიცი, მაგრამ ეს ადამიანი თავის და თავისი ბიზნესის დასაცავად არის საქართველოში, ხო? და ამ საქმეში რა საქმესაც ისაკეთებს. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ მან ჩათვალოს, რომ პრემიერობა მისთვის დამატებითი გარანტიები იყოს რაიმე ტიპის სანქციებისგან თავის არიდების და ამავდროულად რა თქმა უნდა ის ფიქრობს იმასაც, რომ მისი ფაქტორი უფრო მეტად გააკეთებს კონსოლიდაციას საზოგადოებისა მის ირგვლივ, ბუნებრივია, ვიდრე გახარიას ირგვლივ. თუმცა ჩვენ ერთხელ ნახეთ, როდესაც ის დაბრუნდა პარტიის თავმჯდომარედ და ამას რეალურად დიდი არანაირი გარღვევა არ მოუტანია,
ძალიან სამწუხაროა ეს. ამის შემდეგ ვნახეთ კიდევ ერთხელ ზუსტად წლისა და ერთი თვის წინ საპრეზიდენტო არჩევნების დაპირებები, რომ აი ამის ერთი წელი მომეცით მენდეთ და ყველაფერს დავალაგე. გიორგი, თავისი თავისთვის უპირველეს ყოვლისა, იცით, ნათქვამი რომ არის სახელის გატეხვას თავის გატეხვას ჯობიაო, ხო? ეხა მართლა ეგრეა მით უმეტეს პოლიტიკურ ცხოვრებაში. მან თავის სიტყვას დაუკარგა ფასი. რა თქმა უნდა, პოლიტიკაში სამწუხარო ტყუილსაც ამბობენ, პირობასაც წეხენ, გადადიან იმ პირობას, რასაც აძლევენ, მაგრამ აი ესეთი ნათელი, აი ესეთი თვალსაჩინო, აი ესეთი საჯარო, თან კრიტიკულ სიტუაციაში მიცემული დაპირება და ეს მერე გათამაშება ფარსის, რომ ვითომ ეს შემთხვევით მოხდა ყველაფერი, ეს ძალიან ცუდია და იცით, ახლა მე იმასაც ვკითხულობ ღმერთმა ქნას, რომ მევწდებოდე და ვთქვა რაიმე გარღვევა რომელიმე მხარეს ან აფხაზეთის, ან გნებავთ რუსეთის, ან გნებავთ ეკონომიკის მიმართულებით მოხდეს, მაგრამ ხა ვინ უნდა ენდოს ამ ხელისუფლების სიტყვას? და ხო ყველას ესმის, რომ ყველაფერი რაც კეთდება სამწუხაროდ კეთდება იმიტომ, რომ წელს უკვე 10 თვეში ხო არჩევნებია. ამიტომ მე არ გამომრიცხავ, რომ თავრობაში ესეთი ცვლილებები მოხდეს, მაგრამ ვეტყოდი ივანიშვილს, რომ ეს არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ მან ძალაუფლების ნაწილი მაინც შეინარჩუნოს. ყოველ შემთხვევაში მშვიდობიანად ის ამას ვერ გააკეთებს. ძალაუფლების ნაწილია ქალბატონო ქართული მართლმსაჯულება, ძალაუფლების ნაწილია ძალოვანი სისტემები. თავარი მე გულისხმობ სხვას. თავარი პროკურორი სასამართლო, სადაც ალბათ დიდი ალბათობით ბატონი თადუმაძე გახდება უზნე სასამართლოს თავმჯდომარეა, ბატონ ივანიშვილის პირადი ადვოკატი. ხომ არ არის ეს, უბრალოდ თქვენ რა როგორ თვლით? ეს ხომ არ არის პირიქით ნიშანი იმისა, რომ ამდენი არაპოპულარული გადაწყვეტილების მიღება არის ნიშანი იმის, რომ ის შინაგანად შეგუებულია, ანუ უშვებს იმის დიდ ალბათობას, რომ წააგებს არჩევნებს და აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებაში ვერ შეინარჩუნებს თავის წამყვან გავლენებს, მაგრამ შეინარჩუნებს გავლენებს ამ ადამიანების მეშვეობით, საიმისოთ, რომ უზრუნველყოს თავისი ინტერესების დაცვა. ახლა შეიძლება ბიზნესმენი, რომელიც პოლიტიკაში მოვიდეს, ესე ფიქრობდეს, მაგრამ თქვენ ხომ ჟურნალისტი ხართ, მაგრამ ამავდროულად პოლიტიკოსი და ძალიან კარგად ძალიან ბევრი რამე შეცვლა შეუძლია გარდა ეს ილუზია არის. თუ ივანიშვილი არჩევნებს ვერ მოიგებს აბსოლუტური უმრავლესობით და ამის შანსი უბრალოდ არ არსებობს, ის ვერც პროკურატურას შეინარჩუნებს, ვერც მთავრობას შეინარჩუნებს, ვერც პოლიციას შეინარჩუნებს და ვერც მართლმსაჯულების, თქვა, სასამართლო ხელისუფლებაზე კონტროლს. მე როცა ვთქვი, რომ ასე აქვს შანსი, რომ ხელისუფლების ნაწილი შეინარჩუნოს, ეს შანსი არის მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის არჩევნებს ჩაატარებს მეტნაკლებად ნორმალურად, თუ ის წამოვა იმ ცვლილებებზე, რა ცვლილებებზეც ეხლა ოპოზიცია, რა ცვლილებებთან დაკავშირებითაც ოპოზიცია არის გაერთიანებული ყველა ერთის წინააღმდეგ, ჯერ ეს ხო უნდა მოახერხო? აი ამას ხომ მოხერხება უნდა, რომ ნაციონალური მოძრაობა ბურჯანაძე, ვთქვათ, იგივე პატრიოტთა ალიანსი, რომელიც ასევე არის ამ მოთხოვნაში, ხო, ყველა დააჯინო შენ წინააღმდეგ. ეს ხო უნდა მოახერხო? აი რამდენიმე თვის წინ ამის წარმოდგენა ხო ჩემთვისაც და თქვენთვისაც წარმოუდგენელი იყო. რთული იყო ძალიან. მაგრამ ეხლა ეს ერთობა არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ჩვენ ყველამ შევძლოთ ის, რომ არც ერთი ძალა არ მოვიდეს ხელისუფლების უზურპაციით ქვეყანაში ხელისუფლებაში. არც ივანიშვილი, არც ნაციონალური მოძრაობა, არც ბურჯანაძე, არც ლელო, არც არავინ. აი, როგორ უნდა შეძლოთ ეს და ჩემ კიდევ უფრო დაგიკონკრეტებ შეკითხვას. თქვენ გამოცდილი პოლიტიკოსი ბრძანდებით და იცით, რომ როცა საარჩევნო წამზომი ჩაირთვება, ყველა პოლიტიკური პარტია და ლიდერი მისი პარტიის წარმატებისთვის ზრუნავს. რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივიც არის. მაგრამ ამავე დროს რამდენიმე შეიძლება ითქვას დაახლოებით 8 წელიწადში ერთხელ ხოლმე საქართველოში დგება ის მომენტი, როდესაც ყველა პარტიის ლიდერი და პარტიის ელიტა ხვდება იმას, რომ მათი ძალკე წარმატების მიღწევით არსებული სტატუს-კოს შეცვლა და ზედმეტად მონოპოლიზებული ძალაუფლების სისტემის დაანგრევა შეუძლებელია და ყველა ხვდება, რომ უნდა ითანამშრომლოს. 2020-ში გვაქვს კონკრეტული მოცემულობა. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი პოლიტიკურად ძალიან დასუსტებულია, ინარჩუნებს უამრავ ბერკეტს, ადმინისტრაციულ რესურსს. ფინანსებში მას ვერავინ გაიჯიბრება საქართველოს პირობებში ყოველ შემთხვევაში. მედია საშუალებებშიც საკმაოდ ძლავრი სისტემა ჩამოაყალიბა. ამას შეიძლება დაუპირისპირდეს მხოლოდ ოპოზიციის გაერთიანებული ძალისხმევა. მე შეგნებულად არ ვიხმარე სიტყვა გაერთიანებული ოპოზიციის ძალისხმევა, ხო? აი ეს ოპოზიციის გაერთიანებული ძალისხმევა ტაქტიკურად რა ფორმაში შეიძლება? იცით რაშია საქმე. პირველ ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ იცით როგორ არის ხოლმე, ფულს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არჩევნებშიც მათ შორის, მაგრამ
ივანიშვილს იმდენად დიდი ფული აქვს, რომ მეორე უკიდურესობა მოხდა. სხვა პარტიებისთვის ფულს დაეკარგა აზრი. ანუ ყოველას ესმის, რომ ამაზე მეტ ფულს ვერ დახარჯავ. Da, როგორც აი ამ ჭიქაში რაღაცა რაოდენობის წალზე მეც ვერაფრით ვერ ჩაასხამ, აუცილებლად გადმოიღრება ესე არჩევნების დროსაც. ივანიშვილმა რამდენიც არ უნდა დახარჯოს, არის რაღაცა ზღვარი, რომლის იქეთაც მეორე ფული არ მუშაობს. მით უფრო თუ ოპოზიცია არის ერთიანი. ხა ოპოზიციის ერთიანობის სხვადასხვა ფორმა შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ ჩვენ მართლა სრულიად განსხვავებული ადამიანები ვართ, პოლიტიკური შეხედულებებით უპირველეს ყოვლისა, საგარეო ორიენტირებით და, ნუ, პირადი სიმპათია ანტიპათიებითაც, ხო, განვლილი ცხოვრებითაც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა, როდესაც ოპოზიცია მართლა მიხვდა იმას, რომ აი არ შეიძლება ამ პატარა ქვეყანაში ტრული რეჟიმი, მე არ ვამბობ კონკურენციულ, ტრულ და მიუღებელ რეჟიმში ცხოვრება. არ შეიძლება მუდმივად ერთი ხელისუფლება მოდიოდეს და პოლიტიკური დევნა იწყებოდეს. მე არ ვლაპარაკობ სამართლიანობის აღდგენაზე, ეს სხვა რამეა, თქვენ ძალიან კარგად იცით და სადაც სამართლიანობის აღდგენა, იქ პოლიტიკურ დევნას არაფერი არ ესაქმება, ხო? თუმცა ეს ბოლო სასამართლო პროცესები აშკარად, სხვა ჩვენ დღეს ამიტომ ვამბობ, ეს არის პოლიტიკური დევნა. შიფსოსის კვლევა, ჩვენცაც 55%-ზე მეტი ბოლო ხანს გააქტიურებულ სასამართლო პროცესებს პოლიტიკურ ლიდერებთან დაკავშირებით, აშკარა პოლიტიკური დევნა. მე საერთოდ არც მეგულება ქვეყანა, სადაც ყველა პოლიტიკურ ლიდერს თითქმის სასამართლოში ჰქონდა საქმე. ყველა თითქმის ყველა პოლიტიკურ ლიდერ, ვინც იმაგიტის ირგვლივ დგას, რაღაცა ფორმით არის სასამართლოსთან, ესე ვთქვათ, დავაში და ასე მედიის, ანუ კრიტიკული მედიის მფლობელები თუ ხელმძღვანელები. ხო, აბსოლუტურად უნიკალური მოვლენა არის. მაგრამ იცით რა მინდა ვთქვა? ოპოზიციის გაერთიანების ბევრი ფორმა შეიძლება არსებობდეს. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ეს ერთობა უნდა შევინარჩუნოთ იმისათვის, რომ მოვიპოვოთ პროპორციული არჩევნები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არამხოლოდ პარტიებისთვის, მე მინდა საზოგადოებას ეს ძალიან კარგად ესმოდეს. ეს არის პირველ რიგში ქვეყნისთვის მართლა. აი ეს არის ის შემთხვევა, როდესაც თუ არ ვიტყვით იმას, რომ პარტია და ძნელად დასაჯერებელია, ხო, რომ პოლიტიკოსი ქვეყნის ინტერესს პარტიაზე მაღლაყენებს. ყოველ შემთხვევაში ეხლა აბსოლუტურად ემთხვევა პარტიების და ქვეყნის ინტერესი ერთმანეთს, რომ ჩატარდეს პროპორციული არჩევნები, რაც ნიშნავს ხელისუფლების უზურპაციის გამორიცხვას, რაც ნიშნავს მართლა ქვეყანაში ნორმალური პროცესების დაწყებას და იმას, რომ ერთხელ და სამუდამოდ რუსთაველის გამზირიდან გადაინაცვლოს პოლიტიკურმა პროცესებმა პარლამენტში და ადეკვატური მართლობა იყოს ქვეყანაში. ამისათვის, ესე ვთქვათ, პირველი ესერთობა რა თქმა უნდა შენარჩუნდება, ამაში მე ყველა ლიდერს ვეთანხმები, ნებისმიერ ფასად ჩვენ ესერთობა უნდა შევინარჩუნოთ და დათმობს ივანიშვილი, დათმობს. გახსოვთ თქვენ, როდესაც პირველი შეხვედრები იყო და იყო ესეთი შეფასებები, რომ უშედეგოა ეს შეხვედრა და რა აზრი აქვს? მანამდე კარი ჩაკეტილი იყო საერთოდ. მანამდე კარი საერთოდ ჩაკეტილი იყო. საერთოდ ამბობდნენ, რომ არაფერს არ შევცვლით, კონსტიტუცია ხელშეუხებელია, ჩვენ არაფრის შეცვლას არ ვაპირებთ. და მეოთხე შეხვედრაზე უკვე მოვიდნენ და კეთილინებს და მიუღებელი მართალია. თქვენ იმედიანად ხართ განწყობილი. ყოველ შემთხვევაში თუ საზოგადოების, მედიის და პოლიტიკური ძალების ერთობლივი კონსოლიდირებული ზეწოლა გაგრძელდება, პლუს საერთაშორისო თანამეგობრობისა და ეს ასე იქნება აუცილებლად, რა თქმა უნდა ივანიშვილს, ეხა იცით როგორ არის, უჭკო უკაცი არ არის ნამდვილად, ხო? ეხა არ არის. ეს ბევრჯერ ახსენე. არა, ის იმიტომ რომ იცით რა, გიორგი, მე არ მიყვარს ხოლმე, იცით რომ აი რაღაცა იგნორირება ადამიანის, ეს სხვა შეიძლება ბიზნესმენებს ჩვევიათ ხოლმე, როცა მაგ ხელა ფულსი შოვიან, რომ ყველა დანჩენი გონიათ, რომ შემთხვევით გახდა თანამდებობაზე ან ჟურნალისტი ან რაღაცა, მაგრამ მე ვიცი ძალიან კარგად შრომის ფასი და მიმაჩნია, რომ ხა 5 მილიარდის შოვნა და მით უფრო შენარჩუნება არ არის მარტივი ამბავი და ამას რა თქმა უნდა გარკვეული ტიპის უნარი და ნიჭი ჭირდება, მაგრამ როგორც ბიზნესმენს მას უნდა ჰქონდეს თვითგადარჩენის ინსტინქტი და ის უნდა ხვდებოდეს იმას, რომ თუ ის ეხლა დათმობაზე არ წამოვა, მას გაცილებით მეტის დათმობა მოუწევს შემდეგ, იმიტომ რომ გამორიცხულია, რომ საზოგადოებამ და პოლიტიკურმა სპექტრმა იმ პროცესებში და იმ ფონზე, რაც ახლა საზოგადოებაში ივანიშვილის და ქართული ოცნებისადმი განწყობა არსებობს, დაუშვას ქართული ოცნების ხელისუფლებაში უმრავლესობით მოსვლა. და ერთ-ერთი ფორმა, სხვათა შორის, ხო, ბევრ ფორმაზე იყო ლაპარაკი, თქვათ, გაერთიანება, მაჟორიტარულ კანდიდატებზე მხარდაჭერა და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც მინიმუმ, ოპოზიცია აუცილებლად გაერთიანდება იმაში, რომ არ გააყალბებინოს ივანიშვილს არჩევნები. და ყველა შევეცდებით იმას, რომ ერთმანეთის ხმები დავიცვათ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, პროცესში იქნება ბრძოლა და ყველა მოვისურვებთ, რომ რაც შეიძლება მეტი მივიღოთ ჩვენ.
მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეხა ოპოზიციას ესმის, რომ არც თვითონ არ უნდა დაუშვას გაყალბება, მით უმეტეს, რომ ამის რესურსი ოპოზიციას არ აქვს. Და ერთობლივად უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ივანიშვილს დავათმობინოთ პროპორციული არჩევნები და შემდეგ უზრუნველყოთ სამართლიანი არჩევნები. მიიღებს ივანიშვილი ჩემზე მეტყვას და ალბათ მიიღებს პირადად ჩემ პარტიაზე მეტყვას. Მან ეს ხმები უნდა დააფიქსიროს, მაგრამ მე უნდა დავაფიქსირო ის, რაც მივიღე და არა ისე, როგორც 2016 წელს სამზე გამიყო მიღებული ხმები. Ამას არ დაუშვებ. დიდი მადლობა, ბატონო ნინო. Absoluut getachmebit. Im natsilshi rom kveqanas martlas imdeni problema aks bevri dagrobili rom mas chirdeba magali legitimatsiis khelispleba rogor shemadgenlobitats ar unda movidas. Is samartliani archvenebis shedegat mosuli khelispleba. Ase shemtkhovashi svatashoris Ivanishvili jer kide vin archunebs imis shans rom pirvel adgilze gavides. Umravlesobit ver mova, magram sheidzleba sva partiebze tundats 2-3 khmit meti aigos, magram tu is artsamova im datmobebze, radatmobebze tslaparakia, tu is gaagrzelebs politikur devnebs, tu is gaagrzelebs politikur процесებს გააგრძელებს მედიის ესე ვთქვათ ხელში აღების მცდელობებს და ასე შემდეგ მაშინ გარწმუნებთ რომ ძალიან ძიმე შედეგები დაამთავრებს. მე დარწმუნებული ვარ ბატონ ივანიშვილი ან უყურებს ან უყვებიან ხოლმე ამ გადაცემაში გამოსაზრებებს და როგორც კარგი რჩევები იმედია ამას გაიზიაროს. დაგემშვიდობებით. მადლობა. და გადავდივარ ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმართან. მოგესალმებით ბატონო ბადრი. გამოსაზრებებს. გადაცემის განმავლობაში რამდენჯერმე ვახსენეთ და მათ შორის Ipsos-ის კვლევის შედეგები ვანახეთ მოსახლეობას, რომლიდანაც ნათლად ჩანს, რომ საზოგადოების უმრავლესობა ერთმნიშვნელოვნად ნეგატიურად აფასებს პოლიტიკური ლიდერების მიმართ გააქტიურებულ სასამართლო პროცესებს და მიაჩნია, რომ ეს არის პოლიტიკური დევნის გამოხატულება. თქვენი პოლიტიკური მოძრაობა წარმოადგენ და პირადად თქვენც თავადაც, არა მარტო ბატონი მამუკა ხაზარაძე, არამედ პირადად თქვენ ამ სამართლებრივი დევნის ნაწილი ხართ. ლამის ყოველდღე მე მგონი სასამართლოთი იწება თქვენი სამუშაო დღე და გრაფიკი. ანუ პოლიტიკური თვალსაზრისით ეს თქვენ ადამიანურად რთულია, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით უფრო მეტად გაზიანებთ თუ პირიქით გაძლევთ იმის რესურსს და შესაძლებლობას, რომ ხალხს თქვენს კრიტიკულ პოზიციებში კიდევ უფრო აქტიურად ესაუბრო და დამაჯერო. ეს კამპანია და დევნა, რომელსაც ივანიშვილი ახორციელებს ჩვენს მიმართ უკვე გრძელდება წელიწად ნახევარზე მეტია, სპეცოპერაცია, რომელიც მან ჩაატარა სამი მიმართულებით, ასე ვთქვათ, ეს იყო პირველ რიგში ბანკიდან ჩვენი ჩამოშორება, შემდგომ прокуратурის მიერ დევნა სრულიად აბსურდულ ბრალდებით, რომ მაქსიმალურად ზიანი მოეყენებინა, მაგრამ იღებს საპირისპირო შედეგს, რეპუტაციულ ზიანს გულისხმობ და ანაკლიის პროექტის გაჩერება სპეცოპერაცია, რომელიც ჩაატარა ივანიშვილმა, ეს შედეგს არ იძლევა, იმიტომ რომ ის იძლევა უკუ შედეგს. ეს პირდაპირ ნათელია, რომ საზოგადოება აბსოლუტურად დარწმუნებული დარწმუნდა, თუმცა უნდა გითხრათ, რომ Ipsos-ის გამოკვლევამ და ადრე გამოკვლევებიდან ჩანდა, რომ 65% გამოკითხულების ამბობდა, რომ ჩვენს მიმართ მამუკას და ჩვენს მიმართ სიცხის სამართლის საქმის წარმოება იყო პოლიტიკურად მოტივირებული. მე ვფიქრობ, რომ ეს პროცენტი გაიზრდება კიდევ. საქმე იმაშია, რომ ეს უფრო მეტ ძალას და ენერგიას გვაძლევს, უნდა გითხრათ. ამოცანა ის იყო, ეთქობა, ვინც ეს დაგეგმა ივანიშვილის დავალებით, რომ მაქსიმალურად მოეყენებინა ზიანი რეპუტაციული, ყველა რესურსი გადაეკეტა ჩვენთვის, ეგულისხმება პირადი ანგარიშების დაყადაღება, ბანკიდან ჩამოშორება, ანაკლიაზე დიდი ზიანის მოყენება და ასე შემდეგ. ამოცანა ეს იყო. შედეგი არის საპირისპირო. თქვენ რეგიონებში უკვე ხშირად ხედავ ძალიან, თქვენ ბატონ მამუკას ხვდებით უკვე თქვენს ადგილობრივ ორგანიზაციებში საფუძვლად. ჩვენ კიდევ უფრო მეტად გვაგორია შეგრძნებები მოსახლეობის, რამდენად არის ენერგეტიკა. ეს რეპრესია, ეს განწყობილი გამარჯვებისთვის. ეს რეპრესიები, რომელიც ახლა ჩვენს მიმართ პიკშია. ივანიშვილის მხრიდან პირიქით ჩვენ უფრო გვაძლევს ენერგიას და უფრო მეტად მიზან დასახულს ხდის იმისათვის, რომ ჩვენ მივახციოთ ჩვენს მიზანს. ჩვენი მიზანი არ არის მხოლოდ ივანიშვილმა რომ წააგოს არჩევნები. ჩვენი მიზანია ის, რომ ქვეყანა გამოვიყვანოთ ამ კრიზისიდან. ეს არის ჩვენი მიზანი. აქედან გამომდინარეა, რომ ყველა ჩვენი მისვლა სასამართლოში ჩვენ გვინდა გამოვიყენოთ ტრიბუნად იმისათვის, რომ საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენი ხედვა ამა თუ იმ მნიშვნელოვან ქვეყანაში არსებულ ვითარებას დაკავშირებით, ამა თუ იმ მნიშვნელოვან დარგთან და მის იქ არსებულ კრიზისთან დაკავშირებით, გამოსავლის გზებთან დაკავშირებით. ამიტომ ეხლა ჩვენ თებერვალში, მარტში გველოდება 20 მისვლა სასამართლოში, 20-ვე მისვლა გვინდა გამოვიყენოთ სწორედ ამ მიზნით, რომ გამოვიყენოთ ეს ჩვენი იყოფნა საზოგადოებასთან ურთიერთობისათვის. ხოლო იმ დღეებში, როდესაც ჩვენ არ უნდა ვიაროთ სასამართლოში, იმ დღეებში ჩვენ ვივლით რეგიონებში.
და მაქსიმალური კონტაქტი გვექნება მოსახლეობასთან. ეს კითხვა მინდა ამ თვალსაზრისით დაგისვათ ბატონ ბადრი, ყველა გამოკითხველები უჩვენებდა და დღემდე უჩვენებს, რომ საკმაოდ დიდი ნაწილია არჩევნებში წამსვლელი, მაგრამ ჯერ კიდევ გადაუწყვეტელი, ანუ ჩამოუყალიბებელი ამომრჩევლებისა. Да, ძალიან ბევრი მიმომხილველიც პოლიტიკოსი ძახდა, რომ რაღაც ახალძალასელიან, ამ ახალი ძალის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოვიდა, ასე ვთქვათ, მოედანზე მოძრაობა ლელო, რომელსაც როგორც ლიდერების თვალსაზრისით, ასევე სხვა რესურსების თვალსაზრისითაც, გამოცდილების სოდნის თვალსაზრისით, სპეციფიურ სფეროებში ბევრი რამ საინტერესო თქმა შეუძლია ხალხისთვის. ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც უფრო მეტი ენთუზიაზმით წევრდნენდებიან თქვენს პარტიაში? აი, რას გულისხმობ? კრიტიკულად განწყობილი ხალხი, რომელიც ძალიან უკმაყოფილო არის ხელისუფლებით და ძირითადად მაინც ეს არის ყველაზე ღარიბი ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა, რომელთა რიცხვით სამწუხარო ძალიან გაზრდილი არის, აი ეს უზარმაზარი უფსრული გაჩნდა ძალიან მცირე მდიდრების რაოდენობასა და უზარმაზარ მასას შორის ღარიბულად ცხოვრები ოჯახებისა, თუმცა თქვენ მაინც გაქვთ ის რესურსი, რომ ბიზნესებთან დაკავშირებული ადამიანების ინტერესებიც აქტიურად წარმოადგენთ. როგორ, ვინ არის ძირითადი ფოკუსი, ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც ლელოში ერთიანდება და თქვენთან ერთად გამარჯვებისთვის ბრძოლას აპირებს? უნდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ძალიან სასიხარულოა ეს ტენდენცია, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით. ახლა 22 დეკემბერს მოხდა პარტიის დაფუძნება. Სულ სამი კვირა ცოტა მეტი გავიდა და უნდა გითხრათ, ამ პერიოდში ჩვენ გვცნობთ ძალიან დიდ შემოდინებას, ძალიან დიდ ინტერესს და ესენი არიან ძირითადად ადამიანები, რომლებიც შედგნენ ცხოვრებაში, ესენი არიან. რამდენიმე კატეგორიად შეიძლება დავყო. ეს არის ახალგაზრდობა, რომელსაც უნდა რომ მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის აღმშენებლობაში. ეს არიან ადამიანები, რომლებიც შედგნენ თავიანთ პროფესიაში, მაგრამ ეხლა ხედავენ, რომ ვითარება ისეთია ქვეყანაში, რომ ეს არ არის საკმარისი და თავისი ცოდნა უნდა დაახმარონ და მიახმარონ ქვეყანას, რომ გამოიყვანონ კრიზისიდან და არამც არ უნდა ეფიქროს ვინმე, რომ ჩვენთან წევრები მოდიან ხოლმე იმის გამო, რომ სულთ ივანიშვილი ან მისი ხელისუფლება. არა, უფრო მეცაც გეტყვით, ჩვენთვის სიძულვილი კონკრეტული ადამიანის ან მისი მიერ დაუშვათ მართული პარტიის პირიქით აბსოლუტურად მიუღებელია, როგორც კრიტერიუმი პარტიაში გაერთიანების პირიქით. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ გავერთიანდეთ და ეს გაერთიანება სწორედ იმით გამოირჩევა, რომ არ არის ერთი ან ვინმე ადამიანის სიძულვილზე აგებული. ეს არის აგებული ღირებულებებზე, ფასეულობებზე, პროფესიონალიზმზე. ეს არის გამორჩეული ლელოს პოზიცია და ეს არის სტანდარტი, რომელსაც ჩვენ ვამკვიდრებთ. და არა ის სამწუხარო, რასაც წარსულში ხედავდით, რომ ადამიანები ერთიანდებოდნენ, იმიტომ რომ სულდათ სააკაშვილი, მერე ეს ერთიანობა იშლებოდა, იმიტომ რომ ის იყო არაჯანსაღ საფუძველზე. ახლა არ მინდა, რომ იგივე ვითარება ქონდეს, რომ ადამიანები გაერთიანდნენ, იმიტომ რომ სულ ივანიშვილი ან ქართული ოცნება. იმიტომ რომ ეს არ არის ჯანმრთელი საფუძველი. ეს თქვენ პარტიაში იგით, მაგრამ აი პარტიის მიღმა დანარჩენ ოპოზიციასთან გაერთიანების საფუძველ სერიოზულს ხედავთ და აუცილებლობას, როგორც ლელოს წარმომადგენელი სამისოთ, რომ იმ მუსამართლო, როგორც ხშირად ამბობთ, საარჩევნო კონკურენციის პირობებში თქვენ შეძლოთ მიაღწიოთ თუნდაც სამართლიანი თამაშის წესებს. იმიტომ გითხარით, ძალიან დიდი მნიშვნელობა ნებისმიერი ერთობა იყოს ღირებულებებზე და ფასეულობებზე და არა მხოლოდ ერთი მიზნით, რომ ვიღას დაამარცხო. როდესაც ესეთი ერთობა, ეს არ არის ჯანმრთელი ერთობა. ამიტომ გითხარით, ჩვენი ამოცანა არის სწორედ თუ ის ჭედავს თელს პროცესს და იმ თავარი ღირებულებებისაკენ სავალ გზაზე არ გიშვებს, მაშინ რა უნდა? აი, საქმე იმაშია, რომ თუ თქვენ ხელმძღვანელობაში გაქვთ ის ოპოზიციური გვალი მაგიდა, რომელიც შეიქმნა და რომელიც შექმნას ხელი შეუწყო ივანიშვილმა თავისი უპასუხისგებლო გადაწყვეტილებით, რომ შეცვალა თავისი პირობა, ეს არის ერთობა კონკრეტულად პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებას დაკავშირებით. სამართლიანი არჩევნების სისტემა. ამას დააკავშირებს ეს ერთობა გაგრძელდება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არ არის ერთი კონკრეტული პარტიის ან ლიდერის ამოცანა, ეს არის ჩვენი ქვეყნის ამოცანა, რომ ერთხელ და სამუდამოდ მივიღოთ სამართლიანი სისტემა, რომელიც რეალურად ასახავს ადამიანების განწყობილებას და საზოგადოების განწყობილებას. ეს განწყობილებას, ეს არის ამოცანა. დანარჩენი თვალსაზრისით ამწუთას ჩვენ არაერთხელ გაგვცხადებია, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი პროგრამა, ჩვენ გვაქვს ჩვენი სამოქმედო გეგმა, ჩვენ მოქმედებთ ამ გეგმის შესაბამისად, დროში საკმაოდ სწრაფად მივიწევთ წინ, ამიტომ სხვა ტიპის ერთობაზე ჩვენ არ ქონია საუბარი. ამწუთას ჩვენი კონცენტრირება არის სწორედ იმაზე, რომ სწრაფად ავაშენოთ პარტია, სწრაფად გავზარდოთ ხარდაჭერთა რიცხვი და მოემზადოთ არჩევნებისთვის იმ დაგვარად, რომ მივიღოთ ის შედეგი, რომელიც ჩვენ გვინდა, და ეს შედეგი არის ძალიან ამბიციური.
დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ისევე როგორც თქვენს კოლეგებს და პარტნიორებს იმ საერთო ინტერესებისათვის ბრძოლაში, რასაც სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები ჩატარება ქვია. და შემდგომში, რა თქმა უნდა, ქვეყნის წინ წაყვანა თქვენი გამოცდილების წილის გათვალისწინებით. დიდი მადლობა თქვენ. მე ტელემაყურებელსაც მინდა უთხრა კიდევ ერთხელ მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ფიქრობდნენ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ მომავალზე, იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს საქართველოს ბედი. დღეს ამ ჩვენი გადაცემა დამთავრებულია.